Rustavis მეთექვსმეტე სკოლაში კონტაქტური ბოსტნის საპილოტე ვერსიის დახურვითი ცერემონია გაიმართა. ღონისძიებას ესწრებოდნენ მერიის წარმომადგენლები, პროექტის ორგანიზატორები და დამფინანსებლები. ღონისძიებაზე სიგერები გადასცეს იმ მოსწავლეებს, რომლებიც მონაწილეობდნენ პროექტის იდეის განხორციელებაში. კონტაქტური ბოსტნის იდეის ორგანიზატორი 4 სტუდენტი იყო. პროექტი ორბელიანის ფონდმა დააფინანსა. მადლობა, გადაგიხადოთ ყველას, ვინც აქ ხართ, რადგან რომ არა თქვენ ჩვენი ბოსტნის შექმნის იდეა გაჩნდა შაშანდელ ინოვაციების ფესტივალზე, რომელიც გამართა ქალაქ რუსთავში. შესაბამისად მოვიპოვეთ მცირე გრანტი, რომელიც არ აღმოჩნდა საკმარისი იმისათვის, რომ ეს თილამაზე ყოფილიყო ჩვენი ბოსტანი, როგორც დღეს არის. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ იდეა წარგვედგინა ორბელიანის ფონდისა და ქალაქის მერიის მიერ გამოცხადებულ იდეების კონკურსზე. ჩვენმა იდეამ მოიპოვა გამარჯვება ორბელიანი საქართველოს და რუსთავის მერიის ფინანსური მხარდაჭერით და განხორციელდა 14-ის ახალგაზრდული პროექტის დაფინანსება. და ერთ-ერთი პროექტის გახსნის ღონისძიებას ვესწრებით ახლა, როდესაც პროექტის სახელწოდებით კონტაქტური ბოსტანი, სადაც ახალგაზრდები სკოლის მოსწავლეები ჩართულები არიან სამეურნეო საქმიანობაში. რუსთავის მუნიციპალიტეტმა გადაწყვიტა, რომ ყოფილიყო ფონდი ორბელიანი საქართველოს მიერ შემოთავაზებული გრანტის თანადამფინანსებელი და ამ პროექტის ფარგლებში ქალაქში გაჩენილიყო ნათელი წერტილები, სადაც ახალგაზრდები განახორციელებდნენ თავიანთ კრეატიულ იდეებს. ერთ-ერთი კრეატიული იდეა იყო სწორედ ეს აგროპროექტი და მე ძალიან მიხარია, რომ ასე წარმატებით განხორციელდა.